შენ თუ ახლა ამ ვიდეოს უყურებ და ეს ვიდეო თუ შენს ვარიოზეა, მოდი ვნახოთ რა გეგმა აქვს შენთან შენს ჩაფიქრებულ ადამიანს. იცი რა, პირველ რიგში აქვს გეგმა, რომ უბრალოდ შეხვდეს და დაგელაპარაკოს იმ თემებთან დაკავშირებით, რომელიც სენსიტიური და სენტიმენტალურია თქვენთვის. ემოციური დისბალანსი, რომელიც შეიქმნა ორივე თქვენგანისგან, რაღაცა ძალიან დიდ ემოციებს იწვევს მანში. აი რომ გითხრა ეხლა ისეთი გეგმა აქვს, რომ აი ცხოვრებას დაგილაგებს, არა, ვერა, ჯერ ვერა. პირველ რიგში უნდა უბრალოდ შეხვედრა შენთან. და ამ შეხვედრის მერე თვითონ გადაწყვეტს, აი მოდი ეხლა როგორ მოვიქცეთ ერთობლივი კომუნიკაციით. ანუ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია. შეხვედრა და მერე სხვა ყველაფერი რა. ანუ ურთიერთობა, მაგრამ ჯერ შეხვედრა. და შეხვედრა უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვან ასპექტებს მოგიტანთ თქვენ ერთმანეთთან რა. მე კი შეგახსენებთ, რომ დილის ტალღაში გუშინ 12-ვე ზოდიაქოზე ვისაუბრე და ყოველ ორშაბათს ვისაუბრებ მთელი კვირის პროგნოზზე და თუ მიყურებთ ძალიან გამიხარდება, როგორც უკვე აღვნიშნე და გითხარით წინა ვიდეოებში. აი ასე უნდა მოძებნოთ დილის ტალღა. ვიცი ტვინი შეგიჭამეთ, მაგრამ რა ვქნა? მინდა რომ მიყუროთ..